ქუთაისი, ყველაზე ქართული ქალაქი. უდიდესი 3000 წლიანი ისტორიით. ქალაქი, რომელიც არასდროს ბერდება. ქალაქი, რომელიც შემოქმედების აკვანია. ადგილი, რომელიც ლიტერატურის, თეატრის, ოპერისა და მუსიკის ნამდვილი საბადოა. სუფრა ინტელიგენციამ სწორედ ამ ქალაქის, ქუთაისის გზასა და ღირსეულ ისტორიას ეხმიანება. რადგან ის არის კოლორიტების, ჯანსაღი ინტელიგენციისა და დიდი ურთიერთობების ქალაქი. უნიკალური იუმორით, ხასიათითა და რა თქმა უნდა, თეთრი ხიდით. რომელზე გავლისასაც წმუნდები გენიალური რეზო გაბრიაძის სიტყვებში, რომ ეს არის ქალაქი, სადაც ნოვაცია შეიქმნაო. ეს მარადიული და ლეგენდარული ქუთაისია. ქუთაისი, რომელიც ყველასია. ქუთაისი, რომელიც სულ გენატრება და სულ გელოდება.